სიზუსტე ისე შეახამეს როგორც ამას მხოლოდ არგერიხი ახერხებდა. მართლაც ეს იყო ლისტის სონატის პირველი ყველაზე ამაღელვებელი შესრულება 1960 წლის შემდეგ, როდესაც არგერიხმა ეს ნაწარმოები დაუკრა. Intelectualuri ძალა მას საშუალებას აძლევს ვერცხლის წყლის სისწრაფით შეცვალოს ამ ნაწარმოების ტემპი, სიმძიმე და სიჩქარე, წერდა გარდიანი. BBC Radio 3-ის გასული სეზონის ახალი თაობის ხელოვანი და 2011-2012 წლების ამომავალი ვარსკვლავი. ამ ნომინაციაში ის კლასიკური მუსიკის ყველაზე პრესტიჟულმა საკონცერტო დარბაზებმა დაასახელეს. ხატია ბუნიათიშვილი თავისი უნიკალური ნიჭისა და ენერგიის წყალობით წელიწადში 100-მდე კონცერტს მართავს. Სხვა შუადღე მთავარ როლში პიანისტ ხატია ბუნიათიშვილს წარმოგიდგენთ. Ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს დღეს, იმიტომ რომ ერთი სხვის არის ფანტასტიკური, გამორჩეული ვარსკვლავი მუსიკალური სამყაროში და მეორე მხრივ არის ძალიან საინტერესო ადამიანი ქალბატონი, რომელთანაც ბევრი შეკითხვა დაგვიგზავნა. Და რაც მთავარია, ქართულ მაყურებელს საშუალება მიეც ამ გრაფიკის მიუხედავად, რომ მას ყოველ ორშაბათს შეხვდეს ჩვენი არხის პირდაპირ ეთერის საშუალებით, ამიტომ სასაუბრო მართლაც ბევრიანია. Თორე გოგსათ ხონდა. მომენატრეთ გოგო. ხატია, მოგესალმებით. ძალიან მოგვენატრეთ, აი გუშინდელის მერე გუშინ ტელევიზორში გნახეთ. ფიქრეთ, რომ დღეს არ გვაწყენდა პირადად გასაუბრება. შეხვედრა. შეხვედრა. ხატია, არ გვინდა არც ერთი წამი დავკარგოთ და ამიტომ გოგორ ჭორაობას მერეც მოვასწრებთ, პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ. თითქოს გიცნობთ, თითქოს ხშირად ხარ ტელევიზორში, ჩვენ კონცერტებზეც დავდივართ, მაგრამ ბევრი რა მაინც არ ვიცით ჩვენზე. და ეხლა რა რის საშუალებას გვექნება უნდა დაკითხოთ. ჩვენს შესახებ ინფორმაციას, რომ იცი რა, ყველაფერი ყველა შენი ასაკიდან და დროიდან. ინფორმაციას რომ ვაგროვებდით, სამი ეს ციფრაზე წავიკითხე, რომ 3 წლიდან უკრავ. 3 წლიდან, 3 წლის ასაკში ხშირად ზოგი ბავშვი გამართულად ვერ მეტყველებს, ან ფეხსი ფეხი არ აქვს ადგმული. უკვე კლავიშებს ფლობდი? კი, იმიტომ რომ სახში ქონდა ინსტრუმენტი უკვე დაბადებისთანავე, მანამდეც, რამოდენიმე ბევრი წლით ადრე უკვე დედას ქონდა ინსტრუმენტი სახში. Და საერთოდ ლაპარაკი საკმაოდ სწრაფად დამიწყია, ზოგადად კომუნიკაცია ინსტრუმენტთან თუ ადამიანებთან საკმაოდ სწრაფად დამიწყია, სიმღერაც ძალიან ადრე დავიწყე და უკვე ინსტრუმენტთან შეხება თავიდანვე რა თქმა უნდა, მაგრამ 3 წლიდან იმიტომ ამბობენ, რომ 3 წლიდან უკვე სმენით ცდილობდა დედა რომ ამეწყო რაღაცები და ამას მეც სიამონებით ვაკეთებდი, ეს იყო ჩემთვის თამაში. და უკვე ნოტებით უკვე 5 წლის ამ რო შევედი უკვე სკოლაში 5 წლისა უკვე ვიცოდი ნოტები. ხშირად ხდება ხოლმე რომ ეს რაღაცა მშობლების სურვილია და ბავშვების შემდეგ მოზრდილ თუ უფრო მეორე ასაკში აღმოაჩინა თუმე ეს ის არისო რაც მას სინამდვილეში სურდა, ხო? მაგრამ ეს რა ასაკში გაგიქარწყლოთ დაახლოებით? რა ასაკში მივხვდით, რომ ეს უსტად ის არის, რაცაც თქვენ გააკეთებთ მთელი ცხოვრება? Ну, Джереми დაიწყებ რომ შობელს რა თქმა უნდა ბევრი სასიამოვნო და სწორი ჯანსაღის სურვილი შეიძლება ქონდეს, მაგრამ სიჩქენე იმაში მდგომარეობს რომ სწორად მოარგო შვილს ის რისი ნიჭით მართლა აქვს. ეს მართლა რთულია, ამას ხო ალბათ ჭკვიანი მშობელი ამ შემთხვევაში. ჩემთვის ეს იყო სასიამოვნოც და მარტივიც. აქედან გამომდინარე ორი აზრი არ არსებობდა ოჯახში, რომ ეს უნდა ყოფილიყო ჩემი პროფესია თუ არა. მეც არ მქონდა ეს მომენტი. როგორც ოჯახის წევრები არ ამირჩევია, ხო, დამხვდნენ, ხო, რომ მოვევლინე ამ ქვეყანას, როგორც პატარა არსება, უკვე დამხვდა ოჯახის წევრები, დაიკოც და ინსტრუმენტიც, ანუ ის იყო ძალიან ბუნებრივი რამ. ეს მერე მოხდა რაღაცა პერიოდის მერე, რაღაც სხვა რაღაცებითაც დამინტერესდი ჩემით, მაგრამ მუსიკა ეს იყო და როიალი განსაკუთრებით, ეს იყო ოჯახის ნაწილი, ჩემი ცხოვრების ყოველდღიური მომენტი. Да, ну, ხუთი წლისა უკვე ნოტებს ფლობდიო, ბუნებრივია, ასთინიჭის პატრონი 6 წლის ასაკში უკვე ორკესტრთან ასრულებ ნაწარმოებს. კამერულ ორკესტრს ხო არჩევდნენ ხოლმე ბავშვებს და მე რა. ხო, აი ხაც რო გისმენთ, ხო? ვერ დავკვალიანდი შენობით გელაპარაკო თქვენობით, მოდით. ხო, კარგი შენობით, იმიტომ რომ ვიცნობთ ერთმანეთს. რო გისმენ, არ ისეთი ემოცია მოდის, ისეთი ახთოვანები წყვები იმ პირველ წლებს, როდესაც ყველას ეზარება, თან მოწოს, მაგრამ ეზარება მეცადინება, რომ თითქოს არ უნდა ყოფილიყო ესეთი დაპირისპირება გარესამყაროსა და შენ შორის. არასდროს არ გიყვარდა ნიჭიერი გოგონას ярლიყი, ესე ვთქვათ. თვითონ რა თქმა უნდა ეს ცნება არსებობს, რა თქმა უნდა საოცარი ბავშვის ცნება ბუნებრივი არსებობს, მე არ მომწონდა ის სისტემა, რომელიც ამის გარშემო შექმნეს, განსაკუთრებით ის ფონდი, სადაც მე მოხვდი, საკმაოდ ტრავმა არ მომაყენა, იმიტომ რომ მაინც მშობლები მყავდნენ ყოველთვის გვერდში და მე თვითონაც მეტნაკლებად ძლიერი აღმოჩნდი, მაგრამ ის რომ აი რაღაცა მაიმუნებივით
კონდა რაღაც დაახლოებით დიახ ასე ვთქვათ გამოვყავდით სცენაზე და რაღაცნაირად უნდა გაგუკეთებინა ის რაც ჩვენ არ გვინდოდა ანუ უნდა ყოფილიყავით საუკეთესო ერთმანეთს უნდა აი ეს კონკურენციის მომენტი უნდა ყოფილიყო როგორც თითქოს სპორტი ეს ჩემთვის იყო მიუღებელი და ალბათ ინდივიდია დამოკიდებული მაგრამ ჩემთვის ეს იყო საკმაოდ ყველაზე არანათელი მომენტი და ამიტომაც არის მას შემდეგ ვთქვათ კონკურსების მიმართ მაინც სკეპტიკური დამოკიდებულება გამოსჭირს თქვენი ინტერვიუები კი ზოგადად კონკურსების მიმართ არ მაქვს ესეთი მიართული რომ კონკურსი არის ცხოვრების არსი კონკურსი არის რაღაც პერიოდი რომელიც უნდა გაიარო მაგრამ კონკურსებზე როცა გავდიოდი უკვე მე მაინც დამოუკიდებლად გავდიოდი და ის მქონდა გააზრებული რომ თუ მანამდე ფონდში მეუბნებოდნენ იმას რომ თუ გამოვარდი კონკურსიდან და არ გავიმარჯვე ეს არის წერტილი კარიერაში მე იმას მივხვდი რომ არა კონკურსზე გასვლა ეს არის გამოცდილება და არა წერტილის დასმა ან პირიქით მაინც გამოცდილება არის ხო კონკურსზე მინდა გამოცდილება მე ესეც ვთნის ადამიანს და გაძლიერებს გაჩნია რამდენად მზად ხარ ძლიერად თუნდაც დამარცხებისთვის ან გამარჯვებისთვის ხო იმიტომ რომ არსებობს პედაგოგებში ეს მოსაზრება რომ როგორც კონცერტი რაღაცა ეტაპზე აუცილებელია მაყურებელთან სცენაზე გასვლის უბრალოდ რაღაცა ის რო ისწავლო ასევე კონკურსი აუცილებელია იმიტომ რომ მაინც კონკურენტული ხო იყო იმიტომ რომ კონკურენტული გარემოა აი ხო აი ეს კონკურენტული გარემო იმიტომ რომ კონკურსი იმისთვის არის კარგი იმ შემთხვევაში ვურჩევდი ჩემს უფრო ახალგაზრდა კოლეგებს რომ მიიღონ მონაწილეობა თუ კარგად აქვთ გააზრებული რომ ეს არის უბრალოდ ეტაპი რომელიც უნდა გაიარონ და სცენაზე ყოფნისას არ არსებობს არც კონკურენცია არ არსებობს თუ კონკურენციის მომენტს გრძნობ სცენაზე ეს იმას ნიშნავს რომ შენ ხელოვანი არ ხარ რეალურად ამიტომ ამის ჩადება რომ ისე უნდა დავკრო რომ ვიღაცას აჯობო ეს არ არის სწორი მიდგომა ხელოვნებასთან მიმართება ეს ჩემი აზრით ეს ჩემი აზრი არავისთვის დამტკიცება რომ აი მაინც გოგო ხარ ძალიან ქალური ძალიან გრაციოზული არ ვენაში წახვედი სასწავლებლად ახლა პარიზში ცხოვრობ არ არის მარტივი გზა და ისეთი ესე მოსაყოლე არასდროს არ დაგჭირებია რა დამტკიცება რომ მე ვიღაცას ჯობი ვარ კი მაგრამ არა სცენაზე ეს არ ხდება სცენაზე მე უბრალოდ ცხოვრებაში კი მაგრამ მე იმდენად სცენაზე უკვე მეტნაკლებად ბჭყალებში რომ ვთქვა მარტივად გამომდის რომ ვიყო საკმაოდ დამაჯერებელი ამიტომ ცხოვრებაში აღარ მჭირდება ეს დამაჯერებლობა კიდევ უფრო დავმატო იმიტომ რომ ეს უკვე ამბიციურობაში გადამივა და პრეტენზიულობაში პრეტენზიული ცხოვრებაში არ ვარ ნუ უბრალოდ ვიცი რომ როცა სცენაზე ვარ ის არის დამაჯერებელი რასაც ვაკეთებ ამიტომ არაფრის დამტკიცება ამჭირდება მაგრამ საიდან მოვიდა ეს დამაჯერებლობა მოვიდა ნამდვილი სიყვარულიდან ჩემი პროფესიის და მარტო დარჩენიდან მოვიდა ინსტრუმენტთან და არა იმაზე ფიქრის გარშემო რას ფიქრობენ და რამდენად ჯობი ვარ სხვას და ვინ ჯობია მე. აი აქიდან მოდის ეს დამაჯერებლობა, იმიტომ რომ იმდენად იმ სამყაროში ხარ, რასაც აკეთებ, რომ აქ ჭირდება სხვებზე ამის დამტკიცება, ისეც ნათელი. ამონარიდი ერთ-ერთ ინტერვიუდან თუ სწორად გავიგებ, ეს მინდა გითხოთ, რომ თქვენი ნაბიჯები მუსიკაში გარკვეულწილად ჩამორჩება ნაბიჯებს ცხოვრებისეულად, ასე ვთქვათ. უფრო სწორად უსწრებს მე ესე მგონია მაინც რას ნიშნავს ეს გაქვთ ახსნა გარკვეულწილად ეს არ მახსოვს რა კონტექსტში ვთქვი უბრალოდ თუ გამახსენებთ რა მუსიკალური ასე ვთქვათ წინსწრება თქვენი ცხოვრებისეულს ნუ ცხოვრებაში ნუ საერთოდ დაგეგმო არსა და არ მიყვარს არც ცხოვრებაში და არც მუსიკაში უბრალოდ ის რასაც ვაკეთებ სცენაზე, იმიტომ ძითა ჩვენ სცენაზე ვუზიარებთ მსმენელს, რასაც ვაკეთებ, შეიძლება ეს ჩანაწერშიც იყოს, მაგრამ ძითა სცენაზე. ის არის იმდენად არსებული და რეალური ჩემთვის, რომ რეალურად ცხოვრებაში რაც ხდება, ამის კონტროლს აღარ ვაკეთებ და შეიძლება რეალურად თუ ჩემ ასაკში გოგონები რაღაცაზე ფიქრობენ, მე ამაზე არ ვიფიქრო და ამიტომ მე შეიძლება იყოს ის, რომ დამაჯერებელია უფრო სცენაზე რაც ხდება, ცხოვრებაში უფრო სპონტანურად რაც აი მოყვება დინებას, ისე ხდება უბრალოდ. ალბათ ეს ვიგულისხმა ზუსტად არ მახსოვს. თითქოს კი არა, მუსიკა ცხოვრებაა, ხო? მაგრამ სულ სასავკე ხე გისმენთ და მუსიკაში, ცხოვრებაში, მაინც განცალკევებული სფეროებია თითქოს და ესეთი ფრაზა, მე უფრო კონკრეტული ფრაზა მახსოვს ერთ ინტერვიუზე, მე სულ ეშინიაო, რომ ვერ მოვასწრო სიყვარულის გამშღავნებას ჩემი ახლობელი ადამიანებისთვისო. და ამ წუთას ორი წამის წინ გაიჟღერა ფრაზამ, რომ ფაქტიურად ზუსტად ციტირებს რომ ახდე, რომ ცხოვრება მუსიკა და ფორტეპიანოა და ის საქმე, რომელსაც აკეთებ. რა ხდება პირად ცხოვრებაში? პირად ცხოვრებაში ხე დაუბრუნდები თქვენ ათქვამს რომ ის ფრაზა რომ თქვით რომ ვერ მოვასწროა ჩემს აყრელ ადამიანებს გამოუმჟღავნო სიყვარული იმ
dozit rat să mă mindarum ca acet. Este aici ce mi-e rogor githrat. Schorabis motivația rom, ragat snelet, muva herhoi, se rom, arielista muva, da, vad fi, oi, madame, ne-am tăiat, nu-i zelen, mi-o arsi, mi-o rom. Mă uit iar dau să hrăb ce-mi colega s-a romelit, cu asacmaut, asacmaut, rom, s-a stăit de gardă, e tola se ve, asacmaut, asacmaut, colțis gardă, e tola magram, muț, ia. Mă uitați să așchi, mișii datorii, bă, dar arsul da de băsic. Opna de obol trebuie tămă, să am jucat nedor, mic opna arsul da. Macram, însă mă dor răcnă druar, mă cus concerte bine, mă cus da, ubrăt verva care pro mișii cuerti tuiu. Ce am tuis? Eșar este tragedia, da miu gabeli. Adamias imdeni sășuale bă, că cus rom eșar eșar ceva ni se gâk, etor mă am tu cumar obam de armiu, anu să coarele adameni. Amitom tu să coarele adameni ne pscarșemu, răgat snairat vaclep. Urat trebas, am șem tuași carieră, ce am tuis camutle bă agaracus. Da, am să văd cărb. An chamudian, an mind ori trite tătrom, cu mind să văd cărb nechvas. Anu, tu ai nis ma da revoli arciuani argit cat hanu jachi da. Gas, magram o me avitciu cu. Mind sări smut xuna de mind sărat nere tu văd cărb. Tur meșe sât slăbeli cop o jachi mind. Aici. Modem dar muzica de carieră, că de scuadă scuara mea. Da, pira de scuareba. Nu pira de scuareba, tu nați liamis. Magram. Ce care boli xar? Zogadet, besaret, cosmos și angiubnebi. Și la imit obro. Șenze, garda emisar, sul, sau barie, rohar, fantastic, europeanist, esiti, nici esiti. Chide la parakea, șenze, sau țara emoții, urobaze, sexual, urobaze, da. Ar să dar rezolv să arși gări să rabați. Catat se buli, s-ar tot catat se ba, miroar smes, cruțun obada, șirat, de, șirat, oar, asot, cu atam dgomarupa. Și tu mi-ai mai arăris mult minut dgomarupa, este rat ce exemplu, pe analista, ca și buli. La ce e băs seriosul urtierte băs unde a vikris norom este demeni se te duci pasiero cu ce mi s-a ajutat cel bine am și un tuhasi albat ich ne băs într-o gata ce băc ide schiara mers este ide scha urtierte par omul tăsere să intre sora gata să scuzeș mă dîtr de bia demeni ma gram meriari suco este tapereți este demeni martva este aris vistanet stau șvet șin este vii axul belia șed vist argerara da arce ușlis muzica buhels Muzica verse ușlis, ce mi s-a hotărât, dar mi-a scris, e arăris, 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 e Absolut, dar oare cât trebuie să se noi mizei mi-am rom. Este cât trebuie să le așchiră de smisram vizul nas, chiar de bunătăți vreți să se noi. Abia vise romelit. Aris. Da, să mă xam rabelita. Așchiră te arzruna mea. Chiar cu magalitate pianiste bine, mă zeram. Instrumenta cargat ca mai cure pot. Da, este ca mai cure pot. Mă vreau de la mine, dar vreau să cargat chiar. Igive concepția de scol, mera muzica să ți-a srule. Ai scol, ai conceptual urat, e saris, o tuis ce mi idee, da, s-ar tot stili ce mi tuis, e saris, ragațis ca muhatule, pa șem, cum e de petit, o să zrisitați. Acidan cam din are, e conceptual urat, e storat, cui n-am duat picru, am zis, o tuis, am din atahu, saris repertuar, tan, an, discis ce ați risat, pot observa, am ați scol, peri, ținea asta. Mă fotografez fuzer rom, ram surs ca muhato amit. Tu ești arariș ce olebrui potobi, tu ești ratcomanda, tu tematica asta analiz, dacă aș rebuli, ce am uțelim, cu scenariul, tu ram surs amit ca muhato. La ce e bașin de tet alebs, ce hame basta, cu fashion alus, e su cu deda zeia, da, muc de buli, tet alebi, ola perichi, accesoare, ce hame ba, e su cu deda alebi, su smedru arma, cu su cu, maniți scarga ce mi-a hasiat, concepția era și după mare, sta, chine gamum din are, su cu ola na detail. Stilist, da, ha, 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 Ertic et hoșena, era ragața ciorogu, ar scol merti drisa reba, dar mere ragața profesorul și echit hoșena. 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 Echit hoșena.
Ovel dreuropa, isev moi, ca spate, m-am denim esatian, ce doma s-a instrumentat, tu ai sari sragața, ce au le privitre, erti ce au le privitre. Are, tehnicii sunt atât de bastan dacă aș fi bit, și am izdeut cu arome, ha, erti cu rați romar dau, pe principiu, și am izdeut pormida na rambu varte. Nu, rambu denim esatian, și am izdeut ahuit, nu e sporma, am izdeut, ispam șopi sate, pi, sa, mă uit, m-arat, isu, cu da, este martivat, are cargheba, magram. Sărtot, ძალიან იშვიათი არის თავისუფალი დღეები. Akidan gamomdinare, tu ერთი ან ორი დღე მაქვს თავისუფალი, ხდება ის, რომ ინსტრუმენტთან შეიძლება საერთოდ არ მომიწიოს ყოფნა, იმიტომ რომ იმდენად დაკავებული მაქვს მუდმივად გრაფიკი, რომ ის ერთი დღე რაღაცნაირად ისე სწრაფად გარბის, სხვა რაღაცებს რო ვაკეთებ, რომ ვერ გრძნობ და საერთოდ არ მიწევს მისვლა. Საერთოდ მიყვარს, რომ შვიდათ მაქვს დრო იმისთვის, რომ ინსტრუმენტთან აი ჩემი სრული სამებრ და იმ რეპერტუარით, არა კონცერტიდან გამომდინარე, არამედ სრულიდან გამომდინარე, იმას მეცანებ რაც მინდა, მაგრამ ეს ძალიან შვიდათ ხდება. Arăsăuseți ჩოულებრივი დღე არ დამოვიწყდა შენი კითხვა. Უბრალოდ ვერ გეტყვი ჩოულებრივი დღეს, იმიტომ რომ ყველა დღე მართლა განსხვავებულია, გაჩნია რომელ კონტინენტზე ვარ, კონცერტი მაქვს თუ არა და ვინ არის ჩემს გარშემო, ამაზე არის დამოკიდებული. Ჩოულებრივი შეიძლება ხა დღე ქონდეს, გაჩნია რომელ კონტინენტზე ვარ. Გაშერა რეცეპტი. Მოხვეჭისთვის კი არ იყო ის მთელი გავლილი გზა რომელიც თქვენ გაერთ, არამედ ერთ-ერთ ინტერვიუშიც ამბობთ, რომ ეს არის შემოქმედების გაზიარების გზა, თქვა სიტყვაზე. Თუმცა, თუმცა გამარიდან ესე ჩანს, მე მესმის რატომაც არის საუბარი ამაზე, იმიტომ რომ იმდენ ბატე იმდენად უცებ ამოკაშკაშდი და იმდენად ძალიან რაღაცა ძლიერი ემოცია დატოვე, რომ რაღაცა პოპულარობა თან მოყვა ამას კომენტას კუდივით. Რა თქმა უნდა, კომუნიკაციის დღევანდელი საშუალება არის ტელევიზიით და რადიოთი და პრესით. Ადრე იყო სხვა, ადრე მხოლოდ ხალხთან კონცერტები. Ეხა შეიცვალა ხო, რომ აქედან გამომდინარე, როცა რაღაცა ცოტა ხმამაღალს აკეთებ, ანუ ამ შემთხვევაში შემოქმედებითი გულისხმობ, ისე სხვანაირად პრინციპში ხმამაღალს არაფერს არ ვაკეთებ. Რა თქმა უნდა, ის იმწამსვე ჩანს და რაც არ ორდინალურობას იმწამსვე აფიქსირებენ და ჭირდება თვითონ მასმედიასაც არაორდინალობა, იმიტომ რომ მათ ჭირდებათ საინტერესო რაღაცა განსხვავებული და ეს კლასიკური მუსიკისთვის აღმოჩნდა, რომ საკმაოდ განსხვავებული აღმოჩნდა ეს ყველაფერი. Მე ამისთვის ნამდვილად არ მებრძოლი, აბსოლუტურად მართალი ხარ, რომ პოპულარობა მომეხოჭა, მე მინდოდა უბრალოდ გამეკეთებინა ის, რაც მინდოდა და ამისთვის საჭირო არის მაინც პოპულარობა და ჰქონდეს ასე ვთქვათ დამაჯერებელი იმიჯი, ისე არ გამომდინარე. Და იმის უნდა რომ მუდმივად მისცა მიზეზი, თუნდაც იგივე პრესას, რომ წერონ და წერონ. Აი ამ მიზეზებს ნამდვილად არ ვიცლებით და არ ვიცი მართალი. ეს თქვენ დაუნებურად გამოგდით ალბათ, ხო? ესეც არის. Ახლა რა დაუკვირდეთ, არაფერი ისეთი არ არის, რომ რაღაცა არ ვიცი, არ ამგონი. Უბრალოდ ეს კლასიკასთან რადგან არის ალბათ დაკავშირებული, იმიტომ კლასიკური. Მე ვფიქრობ, რომ ის იმასთან არის დაკავშირებული, რომ ხო, მართალია, კლასიკური მუსიკის შესრულება რაღაც სხვანაირ იმიჯთან, სხვანაირ კდემასთან არის დაკავშირებული. Და საკმაოდ მცდარად, იმიტომ რომ ავიღოთ ყველაზე ესეთი ღირსშესანიშნავი მაგალითები ლისტი. Იყო ძალიან გამორჩეული, არა იმიტომ რომ სპეციალურად ეძებდა ამ გამორჩეულობას, ან ნოვატორულ ხასიათს, ეს მისდაუნებურად გამოსდიოდა მას. Იყო აბსოლუტურად განსხვავებული სხვა წინა ვირტუოზებიდან და შემსრულებლებიდან, იმიტომ რომ ჰქონდა რაღაცა ინდივიდუალური და არეშენდა ამ ინდივიდუალურის წარმოჩენის. Ეს არის ის ფაქტორი. ეხლა უფრო გახდა დოგმატური და არ განვითარდა ადამიანის განვითარებასთან და აზროვნებასთან ერთად კლასიკური მუსიკა, ვიდრე მაშინი. მაშინი უფრო სიახლე იყო, რა თქმა უნდა, მაშინი სიახლე რისკით ახსავს და საინტერესო, რა თქმა უნდა. Და მე ეს სპეციალურად კი არ ვაკეთებ ამას, ეს უბრალოდ ბუნებრივად გამოდის, როდესაც ხარ ისეთი, როგორიც ხარ და არ გინდა ამ ჩარჩოებში მოექცე, ძალაუნებურად გამოდიხარ, რომ ხარ რაღაცით განსხვავებული. განსხვავებ კაცურ შესრულებას, მამაკაცურ შესრულებას და ქალურ შესრულებას. დღეს უკვე არის, არ მეფიქრია, მაგრამ არის რაღაცა კატეგორია, შეიძლება ეს ქალურად ასრულებს, ეს მამაკაცურად. წინააღმდეგ ხარ, გინდა მამაკაცურად ასრულებს და ასეთ ასრულებს, ჩემგან კომპლიმენტი. მაგრამ ეს აღარ არის უკვე სიახლე, იმიტომ რომ მარტო არ გერიხმა ეს გზა უკვე გაიარა. აი მარტო არ გერიხო იყო ეს ადამიანი, ვინც წარმოაჩინა, რომ ქალში შეიძლება იყოს საოცრად ქალური, მაგრამ ამავდროულად მამაკაცური სიმწკეცე. ხო, ეს რა თქმა უნდა, ამით ამაყივარ და მეღემება ხომ ყველა ჯერზე მიხვდა, რომ ძალიან განსხვავებული ვარ ინდივიდებით, განსხვავებით, ჩემი იდოლი იყო ყოველთვის, აქედან გამომდინარე, ჩემთვის მაინც ასეავნა ამას. ეს იყო ერთ-ერთი საუკეთესო კომპლიმენტი, თუ გახსენდებათ ისეთი, რომ არ გავიწყდებათ არასდროს. მაინც ეს ალბათ, იმიტომ რომ
ესიცით ასაკში მითხრეს, როცა ძალიან დიდი მნიშვნელობა ქონდა ამას ჩემთვის და მაშინ ეს იყო რაღაცა საოცრება ჩემთვის და მერე ეს იყო უბრალოდ თქმული ესე ზეპირ სიტყვერად. Მერე დაიწერა უკვე, რომ დაიწერა თქვენ ძალიან ბედნიერი ვარ. Ეხლა რაც მომწონს ის არის, რომ ესეთი იალიყი მომაწეპეს, რომ ვარ გამორჩეული და მოთხოვნადი. ესეც არ არის ცუდი, ყვაყოფილი ვარ. Tunci iar de câteva zile am de câte chiar. Ok, zogadat câte, magam arăris studi. Principiul și istoria da chestii pe mi-ți rom cam multe olim chibrom la gata stereotipe pe vam sfrodam, ma ores chib matxonati mai întâsiam unua. Matxonati când s-a gătit întâsiam unua, clasicul muzică speroși, rodestat mi-a dat tendința ro agarari matxonati tit coșho. Ok, tu ira tot matxaris că idee întâsiam unua, mi-ți rom es matxonat do bătșemze, mokmete pe. Îmi chiar am adus tavi suplebaz, ram chiar. Mășe mi-ți lăvi cu imagine, dar romel zararis agresiv agent, epset zahen, romle mi-ți talian pe vârsta câte pe închelovani stuis, anu motxoni le pășire pe nacle, bie os magram isini a câte pe maxim, sau mesmi gonda. Mășe mi-ți lăvi cu adamien, dar romel strulia zararis agresiv agent, aris că argi adamien, dar masan robot că argat cursnă pe tavs. Anu adamien e pe anu urtir tu pe mi-a duile pe sesi, mi-te urmă arunda romel mi-a dit sa agent o și englești, magar te din America și romle mi-ți e carhana savit, cmnian regat produse. Fenis შემდეგ. Მეც მაგრამ რაი დააბაკეთო ხა პარიზში რომ გადავწყვიტე ხა წავა მაგრამ და გაგიმართა პარიზში აი რასაც ელოდებოდი გაგიმართა ის პარიზი. Იმედი არ გამიწვა აი პარიზი ის რაც გვაქვს წარმოდგენაში წიგნებიდან ფილმებიდან პარიზი იმედს არაცრუებს. აქედან გამომდინარე ძალიან განსხვავდება სხვა ქალაქებში. ეს მოთხოვნადობა რომელსაც საუბრობდით რა თქმა უნდა აისახება გაწერილ გეგმებზე რომელიც გაქვთ. Და რამდენი ხნით არის დაახლოებით გაწერილი? 2015 წლის შეგვიძლია რაღაცები დავამატოთ, შეგვიძლია ცოტა თავისუფალი დავტოვოთ რაღაც რამოდენიმე თვეში ეს ერთ-ორ თვეზე ალაპარაკი 2015 წლის ჩათვლით შეიძლება ითქვას. Ну 16-ებზე არის უკვე მოლაპარაკებები და 17-ზეც არის, მაგრამ აგენტ ჩემამდე არ მოაქვს ეს მე მეუბნება, რომ მე არ გადავიტვირთო, კალენდარს მიგზავნიან 2 წლით ადრე. Ეს თავისუფლებას არ გისხუდავს ეს შინაგანად ემოციურად, საშინა თავისუფლების მოყვარული ადამიანი ხარ და მეორე მხრივ ესეთი რაციონალური და დისციპლინირებული. Ეს თავისუფლების პირიქით თავისუფლებას მაძლევს, იმიტომ რომ მე არ ვარ ვალდებული ვიზრუნო მომავალ წელს რა მოხდება. Mă შემიძლია თავისუფლად ვაკეთო დღევანდელი საქმე და თუ რაღაცა მართლა მოხდება ესეთი რომ აღარ მინდა, ნუ ბოლოს და ბოლოს მიზეზი თუ არის დამაკმაყოფილებელი შეიძლება ამის გაუქმება ყველაფრის და პირიქით გარანტია ეს რომ ჩემი გარანტია ეს დაზღვევა იმისთვის რომ შვიდათ ვაკეთო ის რაც მინდა რომ ვაკეთო. Და კონტრაქტი უშუალოდ რომელიც გაქვთ აგენტთან ხო ალბათ როგორ არის შედგენილი? Უფრო მეტად თქვენ სასარგებლოდ თუ ვთქვათ რაღაცა ძალიან ბალანსირებულად? Თქვათ აი თქვენი პირადი ცხოვრების გარკვეული შეზღუდვები თუ შედის მაგალითად ამ კონტრაქტში? Მე ჩემს აგენტთან კონტრაქტი არ მაქვს. Ანუ წესით ყოველთვის კეთდება კონტრაქტი, მაგრამ ჩვენ ესე გადავწყვიტეთ და მან პატარაში შეხვედრაზე ხო? ამას მოთხოვნა მართალია. Მის აგენტს აღარ შეიძლება ქურცელზე ეთქვა, უარი ეთქვა ამაზე და მოეთხოვა, მაგრამ იცის ჩემი ხასიათი, ამიტომ მომწონს ის, რომ ამ თავისუფლებას ვატ. Რაც შეეხება კონტრაქტებს კონცერტებთან დაკავშირებით, ეს დაკავშირება პრომოუტერებთან არის, კარგად როგორ ქვია? პრომოუტერებთან არის და ან აგენტი აწერს ხელს, ან მე გააჩნია სიტუაციის მიხედვით თუ არის იქ თუ არა. აგენტსაც აქვს უფლება ჩემს მაგერად მოწვის. იქ რა წერია დეტალები საერთოდ არ გვეთქვი. აზრზე არ ვარ. იქაც დედა? ორიგინალური პატრონი. ეს დედას იქაც ახედებ? Არა, არა, ეს უკვე სხვა სფეროა, აბსოლუტურად კი. Დამხვდა დასაწყის უბრუნდები საუბრის ეს მე უკვე დამხვდა ინსტრუმენტიო, მშობლები და და რომელიც უკრავდა. Ну, машина рукавда жеро дамхта, მაგრამ სულ მეფერებოდა. Патара дагу დღემდე მეფერება როგორც. დღემდე განუყოფელი. 3 წლის ბავშვს ისე მეფერებდა. ხო, და ხობა ძალიან პატარაა, ხო? თქვენ ერთი წელია ხო და აი რა ისეთი დამოკიდებულებაა, ხო მართლა მეც მინახავს, სულ თავზე გევლება. ისიც პიანისტი ისი ბოდიში ცისთვის, მაგრამ ის პიანისტია, შენც პიანისტი ხარ. როგორ ხდება ერთ ოჯახში ორი პიანისტის თანაცხოვრება, ესე ვთქვათ?
ne fizicul schoreba sar. Principul și am tavare roli cu ea, ho, am rugat. Principul și merg opile ca regizori, am debit, am tavare și cam în ce da se mită, vreau, misiți alopitari, sunt meseti harmonia, are martla, am luptat, vreau să vorbim, tot ce te are pianisti, are nari concurenții, sunt momente, iar acum ce mi-a tan, uharie, ce mi-a tan, dar unde s-ar arăta, am așa, dacă e tocmai, ragați moment ce am debit, am lucrat, am lucrat, am lucrat, am lucrat, am Magram, tan aris autrat seniori, aris ძალიან charismaturi scenaze, momkhibleli, aris ძალიან ghrma musikosi, ai rogorc pianist, mi-e shemizlia, obiecturat rogorc pianist, mai stava khasit rogorc ძალიან ghrma musikosi, ძალიან intelektualuri musikosi, ase aris es mkhovt kalori, ai sakmot ekha ertat ro daukavit parshi. Tkves rom shen ashkarat khar haeri da is aris mitsa, anu is iqo chemi simqare ertat dakuris, ase sram khvelitsit rogorc sasiamno, imito ro zirtat rodsats ukrav chem kolegebtan ghmart argerikhtan es gansakutrebuli momenti iqo, magram maints miqirs khol me dakura, imito rom rtulia balansis gamunakho da chven vart rogorc ai mitsa is imito ro mitsis nishani es kurvaris me vart. Da imito mes smartla iqo rom es aris chemi mitsa romelis mqarat tkas da am saputzolze vageb me ragatsas, amito dueti zalyan sasiamono da Sva, șestine, tunceri, juris. Meșem zinat, cum e magistrat, da, chiar șem zinat, meșem zinat. Și se sit post cu snopt, cu nuri țar moit, că mi-a dat move peru, ăla e mademen, mi-a spart la Gheorghi, Stemna, Svanikos, Tikas, juris titolțers. Și se Pili da, când s-a cutrebuit care mărut cu anul zar moment, când drua copilul o să te sit poșet, de băga cu solul, ca autor mai înțeanu să hogare mama, gram. Im hela sit post cu snopt, prom, Martla, gegas, este nicas, kite, mai tare. Idima, dobar, arga, cu kecit, ar trese terina, dar e gui, arhar, talen, cu amar, e bine, suva, de vne, tvas, armate, mi-a spus, continente, țarunde. Sunt că ne-am rundat, bit, amave continente, reclamă.